მოგესალმებით. დღეს მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი ახალი უმაღლესი ხარისხის სავეჯი. საწოლის თავი რბილი, კომფორტული და დაბუბკულია ლატექსის ზღურბლითა და მაღალი ხარისხის ნაჭრით. საწოლი აღჭურვილია ტევადი სათავსოთი, რომელიც იღება მაღალი ტვირთამწიობის მექანიზმითა და მარტივად იწევა ზევით. განსაკუთრებული ყურადღება მიაქციეთ ძირს, ის დამზადებულია ლამინატისგან და არანაირი დვპ არ არის გამოყენებული. ავეჯის თითოეული დეტალი მაქსიმალურად ხარისხიანია. უჯრებზე გამოყენებულია იტალიური ნელა დახურვის სავლელები, ხოლო კარადის კარზე 3D უჟანგავი ანჯამა, რაც გამოყენებას კიდევ უფრო კომფორტულს და მშვიდს ხდის. შემდეგი არის საძინებლის გასაგვირებელი კარადა, რომლის ორივე კარზე დიდი სარკეა განთავსებული. შიგნით სივრცე იდეალურად არის განაწილებული. ერთ მხარეს არის ტანსაცმლის ჩამოსაკიდი და ტევადი უჯრები, ხოლო მეორე მხარეს მოხერხებული თაროები. და ბოლოს, შემოსასვლელის ჩასაშენებელი კარადა, აქაც ორივე კარზე სარკეა გამოყენებული, ხოლო შიდა სივრცეში დაგხვდებათ როგორც საკიდები, ასევე მოსახერხებელი თაროები ნივთებისა და ფეხსაცმლებისათვის. თუ მოგეწონათ ჩვენი ნამუშევარი, მოიწონეთ ვიდეო, გააზიარეთ და მოგწერეთ კომენტარებში, როგორ მოგწონთ ეს დიზაინი.